ქართული ოცნების მერობის კანდიდატი ამომრჩეველთან შეხვედრებს აგრძელებს. გიორგი კოპაძე დღეს 5 ივნის რუსთაველისა და ცხრა აპრილის ქუჩაზე მცხოვრებ მოსახლეობას შეხვდა. საარჩევნო პროგრამა გააცნო და მათი პრობლემები მოისმინა. ჩვენ პირდებით ამომრჩევლებს, რომ ყველა მათ პრობლემას მოვაგვარებთ, რომელიც მათთვის არის მნიშვნელოვანი. ჩვენი მიზანი და ჩვენი ამოცანა არის, რომ ადამიანებმა ახალციხეში, ყველა უბანში იგრძნონ, რომ მოვიდა ახალი ხელისუფლება, ოცნება მოვიდა უკვე ადგილობრივ დონეზე ხელისუფლებაში და ის აკეთებს იმ წარმატებულ საქმეებს, აგრძელებს იმ წარმატებულ საქმეებს, რომლებიც ბევრი გაკეთდა საქართველოსში მთლიანად და ახალციხესაც შეეხო. დღესვე გიორგი კოპაძემ ამ უბნის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი გელა პეტაშვილი წარადგინა. პეტაშვილი ამბობს, რომ მოსახლეობის პრობლემებს კარგად იცნობს და გამარჯვების შემთხვევაში მათ მოგვარებაზე იზრუნებს. არის პირველ რიგში კანალიზაციის პრობლემა, არის წყლის პრობლემა, ბინძური წყალი მოედინება უკანებში. აგრეთვე არ არსებობს მოედნები, ბავშვების გასართობი, აგერ გვერდით ეგრეთ წოდებული პაგრანტრიადის დასახლება, კანალიზაცია ზემოდან მოძრაობს ფიზიკურად, შუნი ამათაც აწუხებთ. და დეზინტერი არადამიანური პირობებია ფაქტიურად. შეხვედრაზე მისული მოსახლეობა ამბობს, რომ ქართული ოცნების მერობისა და მაჟორიტარობის კანდიდატებს კარგად იცნობენ და მათი იმედი აქვთ. ძირითადად არის პრობლემა აეგერ მოპირკეთების და მოსახლეობაში ახლა ადრე რო იყო ცოტაოდენ ფასადების მხარეს უფრო უკეთესი იქნება, იმიტომ რომ სილამაზეა ქალაქს, მე თვითონ 9 აპრილი დასახლება, თითქმის ჩვენი ქალაქის ყველაზე დიდი დასახლება 9 აპრილია. სკოლის დამთავრებიდან მე ძალიან ბავშვებიდან ვიცნობ პიროვნებას, რომელსაც შესაძლოა უნარი ერთმაცა და მეორე თავენ ძველი პრაქტიკული გამოცდილება, რომლებიც მუშაობდნენ აღმასრულებელ და სახელისუფლო ორგანოებში, დღესაც შეუძლიათ ეს გამოიყენონ.